მოციქულებს ეუბნება მასხოვარი, თქვენ კი არამირჩიეთ და მე აგირჩიეთ თქვენ. ანუ გარეგნულად ჩანს, რომ მოციქულები მიდიან ქრისტესთან და მიყვებიან. მაგრამ სინამდვილეში ქრისტე რო არ მოსულიყო, ისინი ვის გაყვებოდნენ. ამიტომ რა თქმა უნდა ღმერთი მოდის ჩვენთან, მაგრამ ეს არის მომწოდებელი ნათელი. რაც ყველასთან მიდის. აბსოლუტურად. მაგრამ უკვე სხვა ნათელია, როცა მომწოდებელ ნათელს გაყვებ. ნათელი ბუნებაში ერთია, მაგრამ სხვა არის მომწოდებლობა და სხვა არის როცა მიყვა. აი მაგალითად, რაოდენთან ქრისტეს მიერ ნათელ ვიღებიეს, ქრისტე შეგვიმოსიეს. ანუ ქრისტეს მიერ ნათელი მივიღეთ ნათლობის დროს, მაგრამ რომ უნდა მოვინათოთ ეს განცდა რომ მოვიდა ჩვენში. იქაც ხომ უკვე მივიღეთ ნათელი. გამიგეთ? ამიტომ ღმერთის შეცნობა ეს იწყება მან არსად დავდგეთ. სულსა სასუფეველის თქმობა და სიდიადე იმაშია, რომ სასუფეველი არის დაუსრულებელი და ღმერთი არის დაუსრულებელი. გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ისეთ რაღაცას, რომ როცა ადამიანი ღმერთს დაინახავს, მისი ყურადღება არ იფანდება არც მარჯვნივ, არც მარცხნივ, რადგან ღმერთზე უკეთესის დანახვა მას არ შეუძლია ასად. აქედან გამომდინარე, მას ვერ შორდება. მაგრამ ხდება ისე, რომ ღმერთი ეცხადება და ემალებაო, იმიტომ რომ ამ დამალვით მოუწოდოს. სულსად მაგას ამბობს იმუა რატონები, რომ მას ერში გამოეცხადა და დაემალა. თუმცა ეს ყველას ერთნაირად არ ემართება. სხვადასხვა ეს გზები. მაგალითად, ავლი მოციქულს დასაწყისშივე გამოეცხადა. ვიღაცას შუაში ეცხადა, ვიღაცას ბოლოში და ვიღაცას სიკვდილის შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ რომ ლოცვას ვიწყებთ, სრულად რომ შევიცანით ღმერთი და მერე იქნება ჩვენი ლოცვა სწორიო? არა. მაგრამ ჩვენ როცა ლოცვას ვიწყებთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი ლოცვა რამდენად სწორია. აი მაგალითად, როდესაც მივიდა ორი მოციქული და უთხრეს, რომ ესე გააკეთე უფალო, შენს დიდებისას დიდების დროს, ანუ როცა მეფე გახდებიო, შენს მარჯვნივ და მარცხნივ მოხვედო, მოხვედო, ძმები ეუნებია. არ იცით რა სიტყვებო. აი ნახეთ, თუ მოციქულებმა არ იციან რა სიტყვებო, თუმცა ჯერ მოციქულები, როცა მათზე სულიწმიდა არ არის გადმოსული, ჩვენც არ ვიცით რას ვითხოვთ. მე ეს თქვი თავიდან ეს გავარკვიოთ უნდა. აი როცა ვითხოვთ რას ვითხოვთ. ყველაზე სწორი თხოვნა არის ის, რომ ჩვენ გმართოს ღმერთს. ანუ ჩვენი გარღვეული ნება დაუთმოთ ღმერთს. იგივე თქვი, რომ კაენი საკუთარ თავს არ უთმობს ღმერთს, თვითონ როგორ სურს ის აკეთებს და წირავს რაღაცა მსხვერპლს. და როგორ საიდან ვიცი ჩვენ, რომ აბელმა დაუთმო ღმერთს თავისი თავი? საიდან ვიცი? იქიდან ვიცით, რომ კაენი რო ეუბნება, წამოდი გავიდეთ მინდვრაზე. მიყვება. როგორც კაენს დაუთმო თავისი თავი, აი ესე უთმობდა ღმერთს თავის თავს. უყვარდა ძმა, ენდობოდა ძმას, ესე უყვარდა ღმერთს. და ამას კიდე მოკლა უნდა. ანუ როცა ჩვენი მინდა ვიცხოვროთ და ღმერთს შევწირავთ სანთელს, ღმერთს შევწირავთ ტაძარს, აუშენებთ, ეს ცუდი კი არა, ძალიან კარგი, მაგრამ რაზე? ეს კარგია ვიღაცისთვის, შენთვის? შენ როცა ამ მიწიერად გინდა იცხოვრო, კარგად იცხოვრო ამ ქვეყნიურად, არავით არის სულიერი თქმობა არ გარაჩნია, ყველანაირად ხორცება ტკბები. სად დაგითმია? ეს როგორი რაღაცა ვიცი, მასშტაბებელთან მიდიო, მასშტაბებელია, აიყვანო ფიზიკის მასშტაბებელია და მასშტაბებელთან მიქონდეს მუდმივა საჩუქრები, ძალიან მდიდარი საჩუქრები, ფული, ოღონდ არასოდეს არ სწავლობდნენ არაფერს და გეხვეწებოდი, არაფერი არ მომცე დავალება. გეხვეწები, არ მომცე არაფერი. რა გამო? მასშტაბებელი გამოა მდიდარი, თუმცა ერთად ესე არ არის. შენ გამოყვა სრულიად უცოდინარი და უბრალოდ გაუგებარი. გამოა, რატო ყავდა მასშტაბი. მოვა გამოსვლები და? მოვა გამოსვლები და? საჭიროა და მოგვიყვება აივანი. ეს არის რომ ანუ საინტერესო არიან ადამიანები, რომლებიც მიწას, ანუ მიწიერს ყველაფერს მოიხმარენ იმისთვის, რომ მეტი შეიძინონ. ეს ადამიანები არიან კეთილგონიერი ადამიანები, არიან ადამიანები, რომლებიც ღმერთს მოიხმარენ იმისთვის, რომ მიწა შეიძინონ, ანუ ღმერთთან არიან იმისთვის, რომ მიწა შეიძინონ, ანუ ამ ქვეყნებული შეიძინონ. ესეთი არიან უგუმოდებ.
გონიერია ის ადამიანი, ვინც ამ ნიციერი მამონისაგან ამ ცირედი სინდიდრისაგან, სინდიდრე მარტო ფულს და ოქროს არ ნიშნავს, სინდიდრეა ჩვენი ჯანმრთელობა, სინდიდრეა ჩვენი გონება, სინდიდრეა ჩვენი ნორმალური ყოფა, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია შევიმეცნოთ ღმერთი. აი მე მაგალითად, როცა რაღაცას ხატა, რა თქმა უნდა, მინდა მქონდეს უკეთესი საღებავი. თუ ვიშურო ხვალ კიდე უკეთესი, იმასაც ავიღე. მინდა მქონდეს უკეთესი ფუნჯი და ასე შემდეგ. რატო? ისთვის, იმისთვის, რომ რაც შეიძლება უკეთესად გამოვხატო ის, რისი თქმა მე მინდა. თუ შენ შენი მანქანით უკეთესად და ემსახურებ იმ საქმეს, რაც შენ გაცხოვებს, მაშინ მანქანა ახმანდა უკეთესი რომ გინდოდ ესო. მაგრამ თუ უკეთესი მანქანა გინდა რაც ისთვის, უბრალოდ რომ უკეთესად გაგართოს, მაშინ აზრი ეკარგება ყოველივეს, რომ შენ უკეთესი გინდა. ისაც ყავს, ისიც არ ყავდა. უკეთესობის მოთხოვნა. უკეთესობის მოთხოვნა ადამიანში უკმაყოფილებლობიდან. ადამიანი არ კმაყოფილდება მითუმეტეს მიწიერით. და უკეთესობის მოთხოვნა ადამიანს სულში რო გადავა. ისიც არ კმაყოფილდება სულში, მაგრამ მიწას არ მიუვარებს. ის უკვე სულში არ კმაყოფილდება. იმიტომ რომ აი ადამიანმა, რომელსაც მეტი უყვარს, მეტი რომ დაინახოს, ის არ მოშორდება მომდევან ადამიანს. ის არ გამომა იქიდან. ილარიონ ათენელთან მივიდა ერთი ბერი, როცა განდეგილა ცხოვრობდა და რაღაცას ისაუბრეს, რაღაც საფუარი ხანდა ამბერს და თან ამ ბერმა მიიტანა ცხელიპური, შეჭამეს და ისაუბრეს, გადაწყვიტეს, რომ აი ხვალ შევდეს. და მაგასო რაღაცა კიდე გადავწყვიტა და კარგი რა წავიდა ეს ბერი და მოვიდა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ სადღაც ერთი თვის მერე. ძალიან დიდი ხნის მერე რამოდენიმე თვის. და ბოდიში უხდეს. რომ ბოდიში რომ ამაო მეორე დღეს უნდა მოსულიყო, ვიარ უკვე ამის თვე გამიდაო და რანა ამის თვე გამიდა გუშინა მოხედიო. არაო რა გუშინა და დაიწყეს გამათი. როგორ არა გუშინა იყავიო? არ ვიყავიო გუშინა, გუშინა რა მე დრო გამიდაო. ერე გაახსენე ტური რო ჭამეთო, ახალი გული რომ მომიდანო, ცხელი გულია. ის ხო გადავჭავა. კიო, აბა ნახოთ როგორია და ნახეზე ფასავი დაობებული. გაქვავებული. თქვენ თვის შემდეგ. რო ნახეს, ძლის დაიჯერა ილარიონ ხათელმა, რომ ამ პურის მეშვეობით რომ ის კუჩინ არის. ეს დღეები მან გამოტოვა. რატო? იმიტომ ახალი. გასული იყო გონებით მერტა. ეს უკან არ ბრუნდებოდა, არ ბრუნდებოდა, ეს რომ არ მოსულა, არ დაბრუნდებოდა. ღმერთი რო არ დაემალოს მას, ის არ დაბრუნდება უკან. პური არ ახსოვს. პური არაფერი არ ახსოვს. საკუთარი სხეული დაავიწყდება ადამიანს, რომელიც მას დაემალოს. ამიტომაც არის ფათაშორის ამ არას მე სხვა ლექციები მოწმა. მომავალი ლექცია იყოს ამაზე, ა რატომ არ ეძიებენ ქრისტიანები მიწიერ გრძნიერებაში, რატომ არ არიან ესე გასახულები მართლმადიდებლები? ანუ რატო არ წერია სახარებაში, რომ მზე და არ არის ღმერთი? აგარი მზე რისგან შედგება? ამას თუ ქრისტე არ ახსოვს. ანუ ჩვენთვის რომ მართლმადიდებლობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მზე რისგან შედგება. ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ვიღაცისთვის ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. დიდად მნიშვნელოვანია. და ამიტომაც არ ეძებს მართლმადიდებელი მიწიერ ცოდნას, რადგან ეს მიწიერი ცოდნა მისთვის უკვე არ მოხდება. მიწიერი ცოდნა ზუსტად იმისთვის არის, რომ აქ ღმერთი ვიპოვო და როცა ვიპოვით, უკვე მიწაჭირდება. ამიტომ ღვთის ცოდნა არის მიწაზე, მაგრამ აქ იწყება ის თორე ხარ არის თორე. და როცა იმას იპოვის ადამიანი, მესმერა, სამქანა უნდა არც არაფერი არ უნდა. ერთადერთი როცა მას ღმერთი ემალება და თვითონ იღლება, სხეული მაინც იღლება და იფიტება, მაგდროს ახსენება, რომ უნდა ჭამოს. და ჭამს იმისთვის, რომ ხელახლა შეძლოს ლოცვით მოახლოდეს მას. ესე სულ ყოფილი რომ არა, და საქმე უნდა ყველა ასაც ვერ ახსენს. მაგრამ ზოგიერთ ახსენს, ზოგიერთ უკრა.
ეს ცხოვრებაში ხდება. აი მაგალითად მუსიკა შეყვარებული ადამიანი. მუსიკა შეყვარებული ადამიანი, ნუ არაფერი არ ახსოვს, გაიკეთებს ყურსასმენებს და დღედაღამე ზის ოთახში და მუსვეს მუსიკას. და მინახიერ რო ქუჩაში მიდის და რაღაცა და ხალხს აკეთებს და მე ხვდები რომ რაღაცას უსვას. ანუ მუსიკასაც შეუძლია რომ ადამიანი ესე გაიყვანოს სოფლიდან. და მეც ამერად შეუძლია წარმოიდგინე. ამიტომ სულებიდაც არა მართლმადიდებლობის მნიშვნელობა. დედამიწა ტრიალებს ზეზგარში, ზეზგარში, სრულებიდაც არა ამას მნიშვნელობა.